უნიშნელოვანი მიმართულება, რომელსაც აღნიშნული შეხვედრები ისახავს, ეს არის საქართველოს მთავრობის ადამიანის უფლებათა სამოქმედო გეგმის განახლება. იმისათვის, რათა განახლება იყოს მაქსიმალურად ეფექტური, მიმართული ტრადიციების აღდგენა და პოპულარიზაცია. ასე რომ, მეცადავთ ძალიან ჩვენი შეხვედრა მაქსიმალურად უნდა იყოს ინტერაქტიული და ჩვენ ახალად რომ იურთიერთობა არ შემოიფარგლება მხოლოდ ამ შეხვედრას. ჩვენ გეძლევა და გეკნება ისი შანსი, რომ თქვენი მოსაზრებები, თქვენ გაგვიყვანოთ უნიკალური შანსი, რომ პირადად მოახსენოთ მათ, გაუწიოთ კონკრეტული პრობლემები. მე ძალიან მოკლედ მოგახსენებ ჩვენი მექანიზმებისათვის და რაღაცა ისეთი ყოველდღიური, ანუ მთელი ამ პროცესის ხელშეწყობის მიზნით შეიქმნა ის სამსახური, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, ეს დახალ მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა დაცვის სამდივნო. ჩვენი პირველი ესეთქა ძალიან რომ თქვენ იყოთ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობთ რეგიონში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ძველთან სამხედრო გეგმის შეგვიძლიათ გავაკეთოთ მეილით თუ თბილისში ბაჭოსთან არსებული ოჯახის ძალადობის მსხვერპლის სტატუს ანიჭებს ეს ჯგუფი, ასე ვთქვათ, სამართალდამცავი ორგანოების და შემდეგ აი სამოქმედო გეგმით უნდა ჩაიშალოს, ასე ვთქვათ, ეს კონკრეტიკაში, ხო? მაგრამ ერთი რაც ბატონო ბესურ აღნიშნა და კიდე ერთხელ ალბათ უბრალოდ ხაზი უნდა გავუსვათ არის ის რომ ეს რა თქმა უნდა მოყალიბებული და შემდეგ უკვე აი ეს ამოცანები არის საკმაოდ დეტალურად გაწერილი საქმიანობა შემდეგ ყოველ პასუხისგებელი უწება შესრულების მოდა და ინდიკატორები დღევანდელი დღით არ მთავრდება და ეს არ არის ერთადერთი შესაძლებლობა რომ მხოლოდ ეხლა მოვისმინოთ თქვენგან ბიუჯეტი და რამდენად არის გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული ჯამური ბიუჯეტი, კონსოლიდირებული ბიუჯეტი, როცა სამოქმედო გეგმა იქნება და იმ სამოქმედო გეგმაში. თქვენ ძანეთ ჯანდა იმის შესრულებას წარმოგიდგენთ და მე რა აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა განსაკუთრებული მნიშვნელობას განაპირობებს ამ შეხვედრის ასეს რომ იგი იმართება რეგიონში. რეგიონში ზოგადად არის ინფორმაციული ვაკუუმი და აი ამ სწორედ ამ ინფორმაციული ვაკუუმის აღმოჩენის მიზნით რეგიონში როცა იმართება ასეთი შეხვედრები, როგორც სამოქალაქო საზოგადოებას, ასევე ადგილობრივ მოსახლეობას, სამთავრობო თუ საერთაშორისო ორგანიზაციებს ამ მეტი ინფორმაცია უწყება თავისი სამუშაო ჯგუფის მუშაობის შესახებ და ეს გარკვეულწილად ამ ინფორმაციის ინფორმაციული ვაკუუმს, რომელიც რეგიონში არსებობს. საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად მართავდნენ ადამიანის უფლებათა დაცვის სტრატეგიის გეგმა გააცნეს, ეს მოიცავს 2014-20 წლის პერიოდს და ამ პერიოდისთვის მათ გააკეთეს ძირითადად საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა, აქ არიან როგორც საჯარო სამსახურის, ისე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ეს სტრატეგია მოიცავს ადამიანის უფლებების დაცვის ყველა სფეროს, თითქმის როგორიც არის ოჯახში ზალადობის წინააღმდეგ ქონებასთან მიმართებაში, ჯანდაცვის სფეროში და მათი ძირითადი მოთხოვნა იყო, რომ ყველა წარმომადგენელი მისაგან მოისმინა რაღაცა რეკომენდაციები, წინადადებები, რომელსაც საბოლოო დოკუმენტაციის შემუშავების დროს გაითვალისწინებთ. ჩვენ დღეს გავეცანით ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნულ სტრატეგიას, რომელიც უკვე პარლამენტის მიერ არის დამტკიცებული, შექმნილი არის შესაბამისი სტრატეგიის სამოქმედო გეგმა. ეს სტრატეგია მოიცავს ადამიანის უფლებათა დაცვის მექანიზმებს და ყველა უნდა ვთქვა, რომ დადებითია ისიც, რომ ცალკე თემად არის გამოყოფილი ისეთი თავები, როგორია ბავშვის უფლებათა დაცვა, შეზღუდული შესაძლებლობის კოლექტივთა უფლებების დაცვა, ქალთა უფლებები, გენდერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და დღეს მოგვეწოდეს ინფორმაცია პრემიერ-მინისტრთან არსებული ადამიანის უფლებათა დაცვის სამდივნოს უფროსმა, რომ აუცილებლად დაემატება მას კიდევ სამი თავი, ეს არის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, ეს არის განათლების ხელმისაწვდომობა და მესამე საარჩევნო ანუ პოლიტიკური უფლებების რეალიზებისათვის რა მექანიზმები უნდა იყოს ჩადებული და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის შეხვედრა საზოგადოების წარმომადგენლებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, იმიტომ რომ ჩვენ მოგვეცათ შესაძლებლობა ჩვენი მოსაზრებები გაგვიზიარებინა ამ დოკუმენტთან დაკავშირებით.